საქართველოს პირველი რესპუბლიკა დაეფუძნა სწორედ ევროპაში მიმდინარე, ასე ვთქვათ, პროცესებს, მათ შორის, ვთქვათ, დემოკრატიულ პროცესებს, ადამიანის უფლებებს და თავისუფლებებს. მე ესეთი სავაჭრობა მაქვს, რომ ქართველებმა, რომლებმაც ისწავლეს ევროპაში, აიღეს საუკეთესო ფასეულობები, რაც მაშინ ევროპაში იყო. და თითქოს ეს ფასეულობები საქართველოს კონსტიტუციაში გაერთიანეს და როცა ამ დოკუმენტს ვკითხულობ, მე პირადად გრძნობ, რომ აი მაშინდელი დამფუძნებელი მამები საქართველოს პირველი რესპუბლიკის მათთვის სტანდარტი დემოკრატიის არ იყო დაბალი, ანუ მათ აიღეს მაშინდელი ევროპაში საუკეთესო დემოკრატიული სტანდარტები და ამას დააფუძნეს პირველი რესპუბლიკა. ეს დემოკრატიული ფასეულობები, უფლებები, თავისუფლებები ევროპელისთვის თითქოს უკვე როგორც რაღაცა მოცემულობა ისე არის და ჩვენ ვიქნებით ის ერი და ის სახელმწიფო, რომელსაც უახლოეს წარსულში აქვს, მათ შორის ფიზიკურადაც, ნაბრძოლი და საკუთარი, რა ვიცი, სიცოცხლის და უსაფრთხოების და ფიზიკური, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობის ფასად აქვს მოპოვებული ეს თავისუფლებები და მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ჩვენთვის და ჩვენაირი ქვეყნისთვის უფრო მეტად ღირებულიც კი იყოს ის თავისუფლებები და ის ღირებულებები, რაზეც დგას ევროპა. როდესაც საქართველოში დგება მომენტი, ანუ დგევართ გზაგასაყარზე ჩვენ, ან უნდა ავირჩიოთ ევროპული განვითარება, ან წავიდეთ უკან, რასაც დღეს რუსული ტიპის მართლობა წარმოადგენს, იქ ადამიანები, ანუ საქართველოს მოქალაქეები ერთიანდებიან მიუხედავად მათი, რა ვიცი, პოლიტიკური თუ სხვა ტიპის სამხედველობისა და სხვა შორის აი მარტის მოვლენები იყო, მე ვფიქრობ, აი ყველაზე მნიშვნელოვანი ამ მოვლენებში იყო ის, რომ ამ ადამიანებმა, მათ შორის განსხვავებულ პოლიტიკურ პლატფორმაზე მდგომა ადამიანებმა ერთმანეთი დაინახეს. ვფიქრობ, რომ აი ესეთი მოვლენების დროს ბრუნდება ხოლმე რწმენა, რომ სინამდვილეში ჩვენ რაღაც გათითოკაცებულები კი არ ვართ, როდესაც ეროვნულ ღირებულებებს და ეროვნულ იდეას ექმნება საფრთხე, ქართველები ფიქრობ, რომ ყოველთვის ვერთიანდება. და ჩვენ საბედნიეროდ ვართ იმ მდგომარეობაში, მათ შორის ბევრი ევროკავშირის წევრი ქვეყნისგან განსხვავებითაც კი, ან ევროკავშირისგან მიმავალ გზაზე მყოფი ქვეყნისგან განსხვავებით, რომ ამ ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობა ამბობს, რომ მათ უნდათ ევროკავშირში ინტეგრაცია და ეს არის, მე ვფიქრობ, ძალიან დიდი უპირატესობა, რაც დღეს საქართველოს საზოგადოების ხელში არის. მთავარი ოპტიმიზმის საფუძველი არის ყოველთვის ხალხში. როდესაც ხედავ, რომ ხალხს ამის სურვილი რეალურად აქვს, იქ შესაძლებლობები გაცილებით მეტი არის და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საზოგადოებამ, ხალხმა, აი ეს ჩვენი ერთიანობა ამ საკითხის გარშემო უნდა გამოვიყენოთ და ეს ჩვენი ხმა ალბათ კიდევ უფრო უნდა გავაძლიეროთ და უფრო მეტად მივაწვდინოთ ევროპას.